ეს არის მეოთხე დამოუკიდებელი ტელესპექტაკლის ლოკაცია, რომლის რეჟისორის გახლავთ ბატონო გიორგი სიხარულიძე და ახლა ჩვენ მის გადასაღებ მოედანზე შევალთ. ეს საგანგებოდ მოწყობილი პავილიონი არ არის. ეს ქუთაისის დრამატული თეატრის სცენის სარდაფია, რომელიც სატელევიზიო სპექტაკლის გადასაღებ ლოკაციად იქცა. მსახიობები მზად არიან, ყველაფერი უნდა იყოს შეძლების დაგვარად, მზად იმისთვის, რომ ეს პროცესი არ გაჩერდეს და ის ნაწყვეტები, ნაწყვეტ-ნაწყვეტ ხდება ბუნებრივი სპექტაკლის გადაღება, თითოეული ეპიზოდი შეუჩერებლი მივიდეს ბოლომდე. დავედი! რეჟისორმა გიორგი სიხარულიძემ მისიმას მოგონებანი რეჟისორ გივი სარჩმელიძესთან ერთად სპექტაკლის თემატური ჩანაფიქრიდან გამომდინარე სწორედ აქ, სცენის ქვეშ, სარდაფში დადგა. თუმცა სატელევიზიო სპექტაკლად ერთგვარად გადაკეთების შემდეგ წარმოდგენამ რედაქცია განიცადა და სატელევიზიო სპექტაკლის პრინციპებს მოერგო. კამერასთან, როდესაც მუშაობდა, როდესაც ავაგებ იმ პრინციპზე, რასაც სატელევიზიო თეატრი ქვია, ბუნებრივია, აქ მიზანსცენაც იცვლება, ბუნებრივია, ტემპო რიტმიც იცვლება და ამიტომ ჩვენ ვითვალისწინებთ სატელევიზიო თეატრის სპეციფიკას განათების თვალსაზრისით, მიზანსცენების თვალსაზრისით, ტემპო რიტმის თვალსაზრისით. შეიძლება ითქვას, რომ ახალი ვარიანტია და არა კოპირება, ვთქვათ, სპექტაკლისა. სტოპ, აქ გაჩერდი ერთ ძავი. გიორგი, გადაღება ხშირად ჩერდება. ხან ტექნიკური პრობლემის, ხან მსახიობის, ხან კი სხვა მიზეზების გამო. მისია რთულია დადგმის და გადაღების რეჟისორის მოსაზრებები ერთმანეთს ისე უნდა დაემთხვეს, რომ არ დაიკარგოს ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ირინას გვირი რომ ახედავს, პუშკა მიყვება და აკონკრეტებს იმას. ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ კამერასთან ურთიერთობა არ დაკარგოს. ის რაც იყო თავიდანვე როგორც დრამატულ თეატრში დადგმული სპექტაკლის არსი, რომ ეს თვითონ სპექტაკლი არ დაიკარგოს რა. მაგრამ ეკეთს მიხარი სიყვარულის სიმაში. ამოცანა მსახიობებსაც ეცვლებათ მართალია, ბევრი დუბლის საშუალება გაჩნდა და დარბაზში მაყურებელიც არზის, დრამატული სცენის მსახიობისთვის კამერასთან მუშაობა სპეციფიკური აღმოჩნდა. აი როცა რიგითი სპექტაკლია, ერთ ემოციაში მიდის და აი ანვითარებდა რაღაც კულმინაცია და ამთავრებდა. გადაღებას აქ ის სპეციფიკა, რომ რაღაც მომენტ შეიძლება გაჩერდე, შეწყვიტო და მერე იმ მდგომარეობის უცბად მოძებნა მოგიწიოს და ისე გაგრძელება. ეს ჩემთვის მინუსია გადაღების, ანუ არა კომფორტულად გძნობ ამ დროს თავს. რასაც სცენა იტანს, ეკრანი იმას ვერ იღებს და ზედმეტია. ამიტომ ცოტა უნდა დააკლო დოზა თამაშს, ტემპო რიტმს, ხმას და ასე შემდეგ. ყველაფერი კი იქიდან დაიწყო, რომ საკმაოდ მდიდარი სატელევიზიო სპექტაკლების ტრადიციის ფონზე ამ ჟანრმა არსებობა თითქმის შეწყვიტა და მისი აღდგენის იდეაც აქედან გაჩნდა. თითქმის 20 წელზე მეტია ქართულ ტელესივრცეში სპექტაკლი არ იყო გადაღებული. ჩვენ სულ ვეძებდით გზებს და საშუალებას, როგორმე გაგვეცოცხლებინა ეს ჟანრი და მოგვეხდინა მისი აღდგენა. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ აჭარის ტელევიზიამ გადაწყვიტა რეგიონებში დადგმული სპექტაკლების გადაღება და შემდეგ მათი ეთერში გაშვება. ატეხავენ ერთ ამბავს და რეკამენ პოლიციაში. მერე კი დაიწყო ძიება, ერთგვარი ოქროშუალედის პოვნის მცდელობა. მაყურებელს უნდა კონდეს განცდა იმისა, რომ პირობითად 70% სპექტაკლს უყურებს, 30%-ს კი კინოტელესაშუალებებით გამდიდრებულ ვიზუალურ გამოსახულებას. აი ლოკაციის ცვალებადობა უამრავ თავისუფლებას აძლევს გადაღების რეჟისორს, მაგრამ მან არ უნდა დააზიანოს სპექტაკლის ქსოვილი, ამოციოს ყველა ის აქცენტი, რაც არის სპექტაკლში გაკეთებული, არ დაკარგოს მსახიობის არცერთი მოძრაობა და შეფასება და თან ამავე დროს ეს იყოს ტექნიკურად დინამიური და გამდიდრებული, ვთქვათ, იმ საშუალებებით, რაც მას გააჩნია. უკაცრა გიორგი გეგეჩკორის სახელობის სატელევიზიო თეატრის რეპერტუარში უკვე 4 სპექტაკლი იქნება. სამომავლოდ კი აპირებენ გააგრძელონ დაუსრულებელი პროცესი ძიებისა, ფორმის, შინაარსის და ლოკაციის. მერე კი იმედოვნებენ, რომ ეს ყველაფერი ხარისხზეც აისახება.